საპროტესტო აქცია კლინიკა ვიმა მეთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები და მესამე პრეზიდენტის მხარდამჭერები მიხეილ სააკაშვილის საგულშემატკივრად შეიკრიბნენ და ხელისუფლებას მოუწოდეს დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს დაკავებული პრეზიდენტი, რათა მას მიეცეს მკურნალობის საზღვარგარეთ გაგრძელების შესაძლებლობა. აქციის დაწყებამდე პოლიტპატიმარი პრეზიდენტი ნიკა გვარამია მოინახულა მთავარი არხის დამფუძნებელმა სააკაშვილთან შეხვედრის შემდეგ პირველი კომენტარებიც გააკეთა. ნიკა გვარამიას შეფასებას და აქციის მიმდინარეობის შესახებ უგა მაისურაძე ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. თითქმის პაუზის შემდეგ მთავარი არქის დირექტორი მიხეილ სააკაშვილის კლინიკა ვივა მეჩი შეხვდა. შეხვედრა რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა და შეხვედრიდან გამოსულმა ნიკა გვარამიამ პირველი კომენტარიც გააკეთა. მან თქვა, რომ უმნიშვნელოვანესია ბუნებრივია უკრაინის ფაქტორი, უმნიშვნელოვანესია ქართული ოცნების ის დამოკიდებულება, რომელთაც ფაქტობრივად მოძმეირთან მათ დიპლომატიურ სკანდალში გავხვიეს და ეს დიპლომატიური სკანდალი არ იქნება ხოლმე შედეგების მომტანი ქართული ოცნებისთვის, მძიმე შედეგების მომტანი ქართული ოცნებისთვის, ეს იქნება ზოგადად ქვეყნის ის ძალიან ძიმე, ძალიან მარტივად რომ ახსოვთ იმ ადამიანებისთვისაც კი იქნება ძიმე, რომელიც ახლა ბიზნეს საქმიანობით არიან თუნდაც უკრაინაში დაკავებული. მან ასევე ისაუბრა მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც იყო სტრასბურგის სასამართლოს დროებითი ღონისძიება. მისი თქმით, ეს არ უნდა მომხდარიყო, რადგან ამის პროგნოზირება იყო ძალიან მარტივი. სტრასბურგის სასამართლო არ გამოიტანდა იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მოლოდინი შეიძლება ქონოდა მიხეილ სააკაშვილის პრაქტიკიდან გამომდინარე და შესაბამისად ეს ყველაფერი შემდგომში მართლმა პარტიამ პროპაგანდისტვის გამოიყენა, რომელიც პროპაგანდაც ძალიან კარგად გაყიდა. შევხედავთ ახლა რა ხდება უკრაინიდან. სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელი ხ მათ მოქალაქე პირდაპირ ეთერში ახლა განლევა აქვს ადამიანს, ახლა ჩაოლებრევად ახლა არც ერთ თავმოყარეს სახელმწიფო და უკრაინის თავმოყარეობაზე თუ ვინმე შეკითხვები ქონდა, ეხლა ხედავთ ყველანი. არც ერთ თავმოყარეს სახელმწიფო საკუთარი მოქალაქის წინაშე ამას არ დაუშვებს. თუ საქართველოს უკრაინის ურთიერთობა ასე გაგრძელდა, ვერანაირ ბიზნეს ვერ გააკეთებთ, დღესვით აკეთებთ მათ შორის უკრაინაში, მეტყვი შეუძლებელია დიპლომატიური ურთიერთობები შეიძლება შეწყდეს ამ ორ ქვეყანას შორის. და ეს მოსალოდნელია უკვე იმის ფონზე, რაც ხდება. უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკი, რომელიც დღეს არის, პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ სამყაროს მორალური ლიდერია. პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ეს ასეა. ასეთი თხოვნით თუნდაც ასე დავარქვათ, რომ გამოდის ის, ეს თხოვნა უნდა შესრულდეს. და გულწრფელად ვეთ ყველამ წარმოიდგინეთ ახლა ყველამ, რომ პუტინი საკუთარ მოქალაქესთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლებას რაღაცას თხოვსან ეუბნება. დასრულებული არ ექნებოდა ის ციტატა, რომ შესრულებული ექნებოდა საქართველოს ხელისუფლებას. სამარცხვინოდ ამას გავაკეთებდა. გაიხსენეთ უახლოეს წარსულში რა ხდებოდა, იგივე გიორგი გაბუნიას განცხადებებთან დაკავშირებით. საჩვენებელი დასჯა რომ მოაწყვეს ასევე სხვა ჩვენს მაშინ იაქტიურა ყველაზე მეტად საგარეო საქმეთა სამინისტრომ, საჩვენებელი დასჯა რომ მოუწყვეს 20 ივნის ქართველ ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ვიღაცა არარაობა ჩამოვიდა საქართველოში და ისად გააჩერეს ელარჯის წელვის გამო, რომ გააგდეს იმ ქართველ ახალგაზრდებს, რომ პოზნერი იმ ქართველ ახალგაზრდებს როგორ მოექცნენ, ეს რაღაცა ლავროვიშვილის გამო როგორ მოექცნენ ქართველ ახალგაზრდებს, და აი უბრალოდ ყველა ქართველს მოუწოდებ წარმოიდგინოს რუსეთის პრეზიდენტი რო ამბობდეს ან მაგალით ამდეობის პირი საკუთარ მოქალაქეზე რაღაცას როგორ მოიქცეოდნენ. აი ეს ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ხო? აი რადაც არ უნდა უღირდეს ქართულ ოცნებას, ეხა აქ ყოველობაში მყოფი სააკაშვილი სხვა თუ არაფერი ამის გამო ხომ უნდა იღებდეს ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ ნუ გასაგებია რასაც ჩვენ ვიყო ევროსასამართლოსთვის მიმართვა იყო დრამატული შეცდომა. ეს ჩემი მოსაზრება. ევროსასამართლოს თქვა, ევროსასამართლოს არ უთქვამს, რომ მიხეილ სააკაშვილი არ არის მძიმე დავად. ევროსასამართლომ თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება იღებს საკუთარ თავზე პასუხისგებლობას, რომ იგი არ მოკვდეს. და ეს იყო ძალიან პროგნოზირებადი, რომ ესეთი იქნებოდა ევროსასამართლოს პასუხი. ევროსასამართლოს სხვა პასუხის შემთხვევაში მას პრაქტიკულად ევროსაბჭოთა ან უნდა დამდგარიყო საქართველოს ევროსაბჭოთან გარიცხვის საკითხი. ესეთ საკითხვის დაყენებისთვის ჯერჯერობით მზად არ არის ევროსტრუქტურები და თუ ასე გააგრძელა ქართულმა ოცნებამ, კაცმა არ იცის რა მოხდება, მაგრამ ეს მიმართვა იყო შეცდომა, იმიტომ რომ პრეცედენტი ამას არ ქონდა. ნავალნის პრეცედენტი არ არის სიმეტრიული პრეცედენტი, იმიტომ რომ ნავალისთან დაკავშირებით საკუთრივ რუსეთის ხელისუფლება ამბობდა, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ არ ვიცით რა ჭირს და ყდება. საქართველოს ხელისუფლება ამას არ ამბობს. საქართველოს ხელისუფლება ამბობდა, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ვიცით რა ჭირს და ის არ მოკვდება. აი ეს იყო განსხვავება. ამიტომ ამაზე ღირდა დაფიქრება, ორჯერ, ну, რა ვიცი, 10-ჯერ კიდე უფრო მეტჯერ დაფიქრება და ეს არ უნდა გაეკეთებიათ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს იყო უბრალოდ პროპაგანდისტვის საჩუქარი. და ესეც საჩუქარი, ესეც საჩუქრად ეს მიმართვა არ ღირდა.
თავარი არხის დამფუძნებელმა კომენტარის გაკეთების შემდეგ უკვე დამატებითი განმარტება გააკეთა სოციალურ ქსელ Facebook-ში. მან გამოაქვეყნა სტატუსი რა სამი რამ, რაც მისი აზრით იყო არასწორი ამ მიმდინარე პროცესებში. პირველი და უმთავრესი ის თვლის, რომ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური პატიმრობის საკითხი და არაჰუმანური მოპყრობა არ უნდა მოხსნილიყო დღის წესრიგიდან და ის არ უნდა გადართულიყო მიხეილ სააკაშვილის ყოველდღიურ ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. მეორე იყო ის, რომ მიხეილ სააკაშვილის განცხადება და ზოგადად ეს პროცესები, რომ ის მიდიოდა ქართული პოლიტიკიდან, საერთოდ ვერ ხედავს რა საჭიროება იყო. მესამე იყო ის, რაც უგზეს უკვე ვილაპარაკეს სტრასბურგის დროებით ღონისძიებასთან დაკავშირებით, სტრასბურგის სასამართლო ამ პრაქტიკიდან გამომდინარე არ მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას. ეს იყო მისთვის თავიდანვე ნათელი და შესაბამისად ეს იყო ქართული უცნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროპაგანდა, რომელიც ქართულ საზოგადოებაში გაიყიდა ისე, რომ თითქოს სტრასბურგის სასამართლომ თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილს ჯანმრთელობის მძიმე პრობლემები არ ჰქონდა. რა იყო არასწორი? პირველი, არ უნდა მოხსნილიყო გაბუნდოვანებულიყო მთავარი ხაზი, პოლიტპატიმრობა და არაჰუმანური მოპყრობა და არ მომხდარიყო სრულად გადართვა ჯანმრთელობის მიმდინარე მდგომარეობაზე. მეორე, არ უნდა ყოფილიყო განცხადებები მიშას საქართველოსი პოლიტიკიდან წასვლაზე. ან რატომ უნდა წავიდეს, ან რისთვის გაკეთდა ეს განცხადებები საერთოდ? თეორიულადაც ვერაფრის მომტანი, უკუ ეფექტის გარდა. მესამე, სტრასბურგში დროებითი ღონისძიების მოთხოვნა იყო ჩემის აზრით მცდარი. უარი ამაზე 99%-ით პროგნოზ ძირებადი იყო სტრასბურგის პრაქტიკის გათვალისწინებით და არა იმის გამო, რომ სააკაშვილის მდგომარეობა სტრასბურგმა მძიმედ არ მიიჩნია. სასამართლოს უარი კი სწორედ ასე გაყიდა ოცნების პროპაგანდამ. სტრასბურგმა დაადგინა, რომ არაფერი არ ჭირს, რაც ცხადია, ტყუილია, მაგრამ იმუშავა. პარალელურ რეჟიმში კი კლინიკა ვივამედში, სადაც მიხეილ სააკაშვილი წელიწადზე მეტია იმყოფება, ნაციონალური მოძრაობის და მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერება გამართის აქცია. ბუნებრივია, მათი მთავარი მოთხოვნა ექს-პრეზიდენტის უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლება. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები თვლიან, რომ უკრაინის მიერ გადადგმული ეს უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ახლა ფაქტობრივად ახალი რეალობის წინაშე აყენებს ქართულ ოცნებას. მათ აღარ აქვთ ორივე სკამის შენარჩუნების თავი, რომელსაც ყიდდნენ აქამდე დასავლელ პარტნიორებში და შესაბამისად მათ მოუწევთ იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც უნდა მიიღონ. ევროპული მომავლისთვის, იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ, იმისთვის, რომ პოლარიზაცია შემცირდეს ამ ქვეყანაში, როგორც მინიმუმ უმნიშვნელოვანესია პრეზიდენტ სააკაშვილის თავისუფლება, განსაკუთრებით პრეზიდენტ ზელენსკის მოთხოვნის შემდეგ. ვლოდომირ ზელენსკი ითხოვს უკრაინის მოქალაქეს, თანამდებობის პირს, პუტინთან მებრძოლ უმაღლეს მთავარ სარდალს და ითხოვს, რომ მისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე გადარჩეს. ამიტომ უმნიშვნელოვანესია ერთადერთი გადაწყვეტილების მიღება და ეს უკავშირდება პრეზიდენტ სააკაშვილის თავისუფლებას. პროგრესული სამყაროსათვის მიუღებელი არის სახელმწიფო ექცეოდეს, ისე წამების და არადემენ რეჟიმში ამყოფობდეს მიხეილ სააკაშვილი საქართველოს მესამე პრეზიდენტს და პუტინის დავალებებს ასრულებდეს ქართული ოცნება. ამიტომ ეს მოთხოვნა და ეს წნეხი კიდევ უფრო გაგრძელდება და ყველა მოითხოვს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას. იმავდროულად მნიშვნელოვანი არის საზოგადოების ქვეყნიშიგით მობილიზება იმისათვის, რომ ვაიძულოთ ხელისუფლება გადადგას კონკრეტული ნაბიჯები. მნიშვნელოვანი არის, რომ მოვითხოვოთ აქტიურად მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკაში ჩაბმა, მისი განცხადების შესაბამისად და მიეცეს მას საშუალება ხალხთან, საზოგადოებასთან კომუნიკაცია. იმდენად დიდია რუსი ოლიგარქის შიში და შურისძიების წყურვილი მიხეილ სააკაშვილის მიმართ, რომ ის მზად არის ამისთვის ჩვენ მოძმე უკრაინელებთან დიპლომატიური ურთიერთობას კი გაწყვიტოს და პუტინის სამებლად პირდაპირ მოკლას საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ციხეში. ამიტომ რა თქმა უნდა ეხლა არის ერთიანობის დრო, ერთად დგომის დრო. ხედავთ, მათ შორის რამხელა საერთაშორისო მხარდაჭერა აქვს მიხეილ სააკაშვილს და იქნება გამოუსწორებელი სიცხვილი და დანაშაული, რომ საქართველოს ისტორიაში მეორედ საქართველოს პრეზიდენტი უბრალოდ მოკლა ციხეში. ჩვენ ბუნებრივია, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ვკითხეთ, თუ რა არის მათი გეგმა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებით. პარტიის ლიდერები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ უმნიშვნელოვანესია აქციები მოეწყოს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით ქვეყნის შიგნით, აქციებით და პროტესტით წნეხი, ხოლო რაც შეეხება დასავლელ პარტნიორებს, ისინი გააგრძელებენ დასავლელ პარტნიორებთან შეხვედრას, სადაც ზეწოლა და წნეხი კიდევ უფრო გაიზარდოს და ქართულმა უცნებმა საბოლოოდ მიიღოს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების გადაწყვეტილება.